ფსიქოლოგი მარინა კაჟანოვა გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილომშიდობისა რა ბატონო მარინა, დიდი მადლობა ჩვენთან ობრძანებისთვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით ობრძანებისთვის. აზარტული თამაშები და დამოკიდებულების პრობლემა ეს თემა შევარჩიეთ დღეს თქვენთან სასაუბროდ და დაიწყოთ პირდაპირ იმით თუ რამდენად ძას ეს პრობლემა დღეს ჩვენს რეალობაში. ნუ რადგან ამაზე ვსაუბრობთ, თავისთავად ბუნებრივი ალბათ არის самцухародиспроблема, თუმცა კონკრეტულად რა პრობლემები ზია საუბარი, რამდენი და არის სხვა და სხვა ასაკის ასაკისთვის დამახასიათებელი ეს პრობლემა და მომართვიანობაზეც შემდეგ ვისაუბროთ ალბათ, ხო, ფსიქოლოგიების მიმართ. კი ბატონო, ზოგადად თამაში და მოქმედება პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემის გასუქებისთვის. ასევე ძალიან აქტუალურია ნამდვილად. პირველ რიგში ეს არის თამაში დამოკიდებულება, რომელიც თამაში არ ბავშვისクセვა, ბავშვისთვის რამდენად მნიშვნელოვანია თამაში, იმიტომ რომ ეს მასanვითარებს, ეს მისთვის არის მომავალი ცხოვრების რეпетиცია. შემდგომში თამაში დამოკიდებული ადამიანი თვითონს თავშობაში რჩება. ანუ მისი ფსიქოლოგიური מחასიათებელი უნიშნელოვანია არის სწორედ ინფანტილიზმი. психикури инфантилизм та хшirшemtkhovashche mo tamashe imasakhircheba rasakhich tsizghetsam tamashs ratsa onda otsnauri yegos rodesatsis khdeba ukve damokidebuleba damokidebuleba aris ragasneri ori tipis maits eter shedegze damokidebuleba meore ari protsesse damokidebuleba rasguliskhovs es ertistvis vtkad mishnulovania fulli mogeba kholod fulli და ამიტომ შეგის და ამიტომ იწფებს და მეორე უბრალოდ აზარტულია და პროცესი მოწონს ისე რომ ეს პროცესი შთანთქავს მთლიანად მას. ეს მეორე შემთხვევა არის ხომე უფრო რთული, იმიტომ რომ ის პირველი შემთხვევა, შეემთხვევაში თუ მოხდაშირი ფრუსტრაცია და ვერ მოიგო ფული, მაშინ ის ხდება რომ ეს მისთვის არ არის. ყოლა არ ხდება მოتماშე, ვისაც ერთხელ უთამაშია ნორჯერ, მაგრამ ზოგიერთისთვის ეს ხდება რაღაცნაირად განაჩენი. პროცესი დამოუკიდებელი აღჩેલા დარჩერდება arrasros. ვერ ჩერდება, ანუ arrasros ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე ოპტიკა მოდოპტიმიستي ვარ, მაგრამ ვერ ჩერდება, იმიტომ რომ ეს არის ისი თavari ეგზისტენცია, აი ვაკუუმს, ავსებს მთლიანად თამაში. ანუ სიციარიელი რომელიც აქვს ადამიანს ამის gareşe რა გააკეთოს არიცი ეს რომ გამოაცალო თითქოს აი რჩება ჰაიერში შეკიდული. აქენ გამოდენ არა მხოლოდ ეს აი ამ როგორც ციყი იმაში ბორბალში რომ ამბობენ, აი ეს ტრიალებს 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 ვერ გამოდის, ახედა უკვე საკუთარი თავის სიძულვილი ეწება, მიუღებლობა უამრავი პრობლემა და შემდგომში როგორც კი ის აღმოჩდება განრტხმული ნიძაზე ანუ ყველასგან მიტოვებული განცდა აქ ესეთი რავ არ ისარჭდება. თითქოს, ვთქო, აი მორჩა უკვე, ყველაფერი ძალიან დიდი વાლები. და SV-სები საიდან არ უკვე აღარ ცხდება, იმიტომ რომ ტრანსულ მდგომარეობაში მოთამაშე, راسгули схობს трансე, თვითონ казино სისტემა ესეთია, რომ იქ არ არის დრო და არის არის ფარდებია ჩამფარებული, ან სიგნალი, დროის შეგს, დრო და სივცე იკარგება, იცით? და დრო სივცე და მე, თვითონ ეს სამი კოორდინატი არის ჯანსაღი ფსიქიკისთვის, ანუ გულისხმობს იმას, რომ მე თუ საკუთარ თავში კარგავ ერთი, კარგავ სადوار და როდის ვარ, ну პრაქტიკულად აღარ ვარ, ხო, რაღაცა განზავება ხდება. ეს საკმაოდ ც ისეთ სერიოზული პრობლემაა ამ ტრანსულ მდგომარეობაში, სადაც შეიძლება იყოს უფასო ყავა, чай, სასმელი, შეიძლება ვიღაცა გამორჩეს და ფული იყვე ასეს ხოსან მისს ვერა ხერხებს ამ მდგომარეობიდან გამოსვლას და ეს ისეთი и с эти драйвия да и с эти лтолва, რომელიც აღწერა ცოტა რთულიც კი არის. Так, потому что Марина, ай, შეიძლება казиномдетс არ მოуціоз ადამიანს мисва, потому что танамедровые технологии имден альтернатива ставазобс, ай ам сакмянობის დაინტერესებული ადამიანს ეს იქნება, в так вот онлайн-تماшеби თუ sådan-sva вот формит чемотавазебули мс геймблингс расатъс ецахия хо е тамашеби азартული тамашеби ро магар ჭირდება вткот казином до мисла да аес транс ис гац гац да да вткот удроби шегрднеба შეიძლება сахшит дадкес роდესაც компьютерттан ари адамენი миджачуу. раткону мара схода схотибе бе арейн майнц винс хмелетис казиноши дадис да винс киде тамашеобс компьютер миц მობილური. აი ცოტა ექსტრა ექსტროვერტები და ინტროვერტები, ექსტროვერტია უფრო ვინც გარეთ გადის და ინტროვერსია ის შემთხვევა რო აი სახში შეუძლიას ყველაფერი დაიგმაყופილოს, უფრო უფრო ესეთი რაღაცნაჭი შიგნით ჩაბრუნებული ადამიანები არიან. შემდეგი თუ განსხვავდება ащеdevkit <imit> и цитътътъарис бевра огромзиме ехтеба роდესაც сахши шемигизля тамаши ано агзала ваари арсът вткотъ съезлебелия пиробитатром казино гадатаниликна сватътъцото огром шорст саатъ сацируа мисла ано рагацъ она извало екро михви да рагацъ фули да бевс арак маги сашвалба хо ну титкос ех сасацилоа 100000 обе 100000 обе тагебен ეს წარმოუდგენელ თანხაზე ადიან წაგების შემთხვევაში, რა თქმა უნდა ამ წაგებაში იგულისხმება ბანკის ვალებიც, რომელთაც რაღაცნაირად იღებენ, ასევე რაღაც ლომბარდები, ახლობლების ვალები, მოგებული თანხის ისევ უკან წაგება და ნუ ძალიან ბევრი ის არის mix-ი აქ. თამაშზე დამოკიდებულებს რობოტონ მარი და ვურჩევთ რომ არ ითამაშონ. თუმცა, ამდენად იღებენ ამ ყველაფერს ყურადღად და აქცევთ არა მნიშვნელობა ჩვენს აი ამ შეძახილს მოქმედებს არა დაデビთად ფსიქოლოგიაში. აუცილებლად დაანებებენ თუ არა უთესღაც თამაშს თავს. eshern adamiani sanam ara ilezeba da sanatskhvepisa moedros manam da kho bevrames chvensese vart mednakleba da esinitseseriem ber khvdebia zali chisloba zalyan didma tragediyam shemoa brunos sheiloba raga sa danakargma sheizheba tum tundats ojeghis dangreva man tkvat sas usiqvaruli atsakhvari adaminis dakargva ანუ ისეთი სტრესი განიცადოს. რაღაცა საპირწონებს შესათავაზებელია ისეთი, იმიტომ რომ აი თქვენ წარმოიდგენთ რომ ეს არის დომინანტური, პრომინენტული მოთხოვნილება. ეს ფარავს ყველა საციცოსულ მოთხოვნილებას, ჭამას, მას სექსუალურ მოთხოვნილებას, ანუ ურთიერთობის მოთხოვნილებას, აღიარებს, არაფერი სხვა აღარ უნდა, მარტო შთანთქმული ამ ერთიც და მე მეკითხავს სულჯერ ესეთ კითხვას უსვამ, ამის გარდა სამი რამ რაციამონებას განიჭებს და ვერ პასუხობს. იმიტომ რომ არ იცის რა ანიჭებს სიამოვნებას, იმიტომ რომ კარგავს ადამიანის სიამოვნებას. ანუ რით ვისაც თითქოს იცებს თამაში, თამაში ხო ძალიან სასიამოვნო პროცესია. აი მას კარგავს და ვღარც პოულობს, ვღარასოდეს. პირიქით, ესენი არიან ჩამქრალი ადამიანები, თითქოს თვალებში სიხარული, ეს ემოცია დაკარგულია და ахлартული უამრავ პრობლემაში. ნარკოტიკთან შეიძლება პარალელიის ნარკოტიკის. რა თქმა უნდა, გავს. ანუ მექანიზმი ერთია დამოკიდებულების. სხვაშეს ისევ როგორც შეიძლება ემოციური დამოკიდებულება, სასიყვარულო დამოკიდებულებააც არის. ისე რაი ტოქსიკური უართერტობებიც იწევს ასეთ ჩაკროებას, ხო? რა თქმა უნდა, ტოქსიკური უართერტობები, ბავშვებში ზანხშiria ეკრან დამოკიდებულება, ვთქვათ, იგივე აი საკმაოდ მწავლდება ესოცე ბავშვებიდან იწევს გარდატეხის ასაკში მე რაღაც წავლააო და რაღაც კოლეჯიაო და რაღაც არაფერი არ უნდა და ਵღარც ერევიან რას არ უნდა უცნაური იყოს აი იყო კლევები ხო ეს ერთითმა ორგანიზაციამ ჩაატარა საქართველოს საკმაოდ სავალალო შედეგები დადეს მათ და а, так, ну, да, к чему я здравствуйте, вы сообрებთ, რა რა არის ამის პრევენცია. აზარტი თავისთავად პოზიტიურია. არააზარტული ადამიანი არის ინერტული და ნუ რაღაც შეიძლება ვერაფერი ვერ გააკეთო ცხოვრებაში, ხო? პირكت ეს აზარტი უნდა იქნეს გამოყენებადი სპორტში, ხელოვნებაში, სწავლაში, რაღაცა ვთქვათ, ისეთ აქტივობებში, სადაც დაიხარჯება, ენერგიას დახარჯვა ჭირდება. თორემ ეს ენერგია ადამიანს, მე შეიძლება შეუბრუნდეს аутоагрессиულად, საკუთარი თავის агрессии ის כן წავიდეს. ძალიან დიდი ის არის ენერგეტიკა. აქეთან გამომდინარე ბავშვების სკოლიდან სახლიდან უნდა დაიწყოს. იმიტომ რომ ზოგჯერ ფსიქოლოგთან მიყავთ ბავში, რომელიც უკვე ისე არის დაზეანებული და უკვე რა შეიძლება ნახთ დღეში ერთხელ, მისვრით, როგორ შეიძლება ეს ადვილად აღდგეს ის, რა ზიანდება წლების მანძილზე იგივე მშობლებთან, მშობლებსაც სამწუხაროდ არ გვწალია სკოლაშიც მასწავლებლებიც საკმაოდ გადატვირთულები არიან და უამრავი პრობლემაა გერმანტენდენს აწერია გაქვთ იმდენი რაღაც ანგარიშები გაქვთ გასაკეთო. მოგეთხოვეთ რაღაც აი ესეთი თითქოს ბავშვი რჩევ მიუღედავთ იმისა რომ ბავშვია ორიენტირებულია და უნდა იყოს ხო სკოლაც და ესაулас თვითონ ბავშვი ბორცმი ღმარჩება ამ შემთხვევაში ოჯახიდანაც სკოლიდანაც რაღაც ქუჩის მიღმაც დარჩა ეს ქუჩაც რაღაცა როგორც ნეგატიური ისე პოზიტიური კონოტაციები შეგვიძლია განვახილოთ ქუჩა როგორც ურთიერთობები ფეხბურთის თამაშები რა თქმა უნდა და გახსოვს ჩვენი ბავშვი ხო რა თქმა უნდა და დიდი საფარო იყო წრეში ბურთი თუ რა ვიცი რასაც თამაშობდით ხო და დღეს თვითონ გავსი თამაშებია რაღაც ეს ეს არციციია ხო ესეც ამის მიღმა დარჩნენ ბავშვები აი შეჩჩჩებული არის აი ამ რაღაცა დიახ რა შეიძლება დაუპირისპიროთ ამ წარეალობას რაც ხდება რეკლამების სახით ტელევიზიებში საზოგადოებრივ ტრანსპორტში აი небеისმერ ადგილას სადაც არ უნდა გავიხედოთ ყველგან ხდება თითქმის რეკლამა იგივე გადაცემების სპონსორება და არიან უკვე კაზინოები ამასაც ხდებით რა შეიძლება დაუპირისპიროთ ამ ყველაფერს როგორ შეიძლება გამოვიდეს ამ დროmareობიდან ადამიანა ყველა ასაკის э, адемиас აქვს შესაძლებლობა, რომ ეს რეკლამა თვალნათლი მახოს. ვიდრე კანონდებობით ეს დაregulirდება, მანამდე თქვა, აი, ადამიანის ზონეზე, როგორც მოქალაქებმა რა შეიძლება, აი, ცოტა უცნაურია, რასაც ამბობთ, ვიდრე კანონდებობით ეს აკრძალულია. ეთქობა, მაინც ამას ახერხებენ, რო გააკეთონ, იმიტომ რომ აი 2012 წლიდან ვიდრე შეიძლება თქვა, სანამ პრემიერმინისტრი მარგარ გამოიტანა ეს კანონი ნე როდესაც 25 წლამდე აიიქცაა იგივე online казино და хмелетис казиноში ადამიანის ვერშევა ვერშევა რომ დარეგისტრირდება რომელიც არ კონტროლდება კონტროლდება ასე რა თქმა უნდა ეს აღარ ხდება ვერ კონტროლდება და აი ეს იქ ჩვენ უშევდით ეს რაღაც საზოგადოებრივი მოძრაობის პლატფორმის ეგიდით ჩვენც ვიყავით ამ შეხვედრები და საკმაოდ რთული პროცესი გავა, ერთითი მე რო ეს 25 წელი იყო, ნონსენსი, როგwebdriverობდნენ, რომ არცეთ ქვეყანაში არ არის 20 წლესაც წოლი მოყავს და 25 შენ უშლი казиноში შესვლას. დიახ, სწორედ 18-დან 25 წლამდე ყველაზე ნაკოფიერი წლები სიყმაწვილის ახალგაზრდაობა იწება. ანუ გამოდის ადამიანითin გარდატეხის ასაკიდან და ახალი ეტაპია უმაღლესი განათლების თუ სიყოსიყარულის თუ ოჯახის შექმნის ეს წლები მთლიანად ამოჭრილი აქვს ადამიანს ამ თამაშით საერთოდ არაფერი და არავინ აღარ ახსოვს და შესაძლებ მის ამ დგომში პროდუქტიული ვერ იქნება რა თქმა უნდა ხომ მე მე ვრემინახავს 40 წლის ასას დაუწეა 60 წლის ასას და ნებისმიერ ასაკში რ ადამიანმა ესクセ როგორს ნარკოდიკი ისევე თამაში დაიწყოს მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ყველაზე მოწყვლადი არის ეს პერიოდი ბავშობა და ესე იგი ადრეული მოზარდობა უფრო სწორედ და შემდგომში სიყმაძולה და აი თვითონ ბავშვობაშიც კი შესაძიც იყება აი აჭმევ მობილურთან ერთად რაღაც ყველაფერს აკეთებენებ მის რაღაცის ფონზე მობილურის ფონზე радко он и შესაძლებელია бавшиш штан тка мохте самащи да шам кужнацлав ис проблембиц имторо роса чамс да укуревс рагацас енергијебис гаданацилеба хтеба юс сисхрис мимоцвероу цавидес кутчи мидис сваган ну вткот аи беври проблема гоак чуен твитон расас вервахерхет да радче хеба ес рекламеби намдло дасјати онда игос да албат ес процеси гасагцелебеле имторо იხსნება ყოველდღე ახალი და მაგალითად არ ვიტყვე ქუჩებს რომ გაივლე პირდაპირ განათებული ეს ასტროს პირველი საათი დიახ ანუ კანონი ერთია მაინც აბსოლუტურად კი და რაღაცნაირად ეთქობა აბსოლუტურად ხდება ამ ყოველდღე აბსოლუტურად ან რაღაცა კი ახალი ინიციატივა იყო რომ კიდე უფრო მეტად იბეგრებიან ესენი და ვთქვათ ის პროცენტი იწევს და იწევს ან მაღლა მაგრამ იმდენად ციცოცხლისუნარიანი აღმოჩდა ეს ბიზნესი რომ თითქმის შეუძლებელი გახდა მისი რაღაცნაირად ჩაჩო. იმ ხსნებში ჩვენ ჩვენ ჩვენთვის ასიკეთო შედეგით დასრულდება ეს პროცესი. თქვათაც წარმოიდგინეთ ხელისუფლების აღება. ძალიან ძიმე შედეგებამდე მე გუყან საერთოდ წარმოიგინეთ, აი იგივე რეგიონებში თამაში და ნარკოტიკი ნივთიქმება ადამიანის და იგიმის მაგירות რომ ის მოსავალია თუ რაღაცა შენებლობა თუ დაძარს მიხედოს თუ რაღაც აღადგინოს トゥ ქუ ჯანსაღად გაértოს ზილთადად ეს არის ნარკოტიკი რომელიც საკვალ ძიმეს ხიცარი შემოსული და თამ აზარტული თამაში და с адгарчеба, ცხოვრება. ცხოვრების მიღმა არჩევიან, არჩევით ამ. აი, ზოგადად მიჯაჭულობის პრობლემაზეც რომ ისაუბროთ, რამდენიმე სიტყვით და აი, გამოსავალი ზი. ანუ თავარი პრობლემა მაინც არის მიჯაჭულობა და თქვენ როგორც ვძანეთ, ადამიანს შეიძლება ეს სცენარი სხვადასხვა ფაქტორთან მიმართებით გამოიროს, თავის ცხოვრებაში თუკი ასეთი მიდრეკილება აქვს, შეიძლება იყოს ემოციური სასიყვარულო ურთიერთობა, შეიძლება ნარკოტიკი იყოს, შეიძლება სათამაშო ბიზნესი იყოს და აი, როდესაც ვატყობთ ჩვენ თავს, აი ამ მავნე მიდრეკილებას და არა ჯანსაღ მდგომარეობას, როგორ ვეხ იცის საკუთართავს ან როგორ ვეხმარებით ჩვენს ოჯახის წევრს. იცით ზოგადად მიჯაჭულობა ძალიან საჭირო რაღაც ასახში და ამის გარეშე ადამიანი ვერ გადარჩება, ხო? მიჯაჭულობის გარეშე იმᱫөр ყველაზე უსუსური არსება ადამიანია და მთელი ცხოვრება ეს უსუსურობა ჩვენ როგორ გვახსოვს? რაც ამბობენ ფსიქოანალიტიკოსები თერაპიაში გადაფარვას ვაკეთებთ ამის კომპენსაციას ვაკეთებთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი. აქეთან გამომდინარე მიჯაჭულობა შემდგომში როდესაც და უფრო მეც გეტყვით იცით თურმე ადამიანს არ შეუძლია არ იყოს рамაზე ჩამოკიდებული. ძალიან გული სიღრმეში და ეს რამე არ არის ეს არის ღმერთი. ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ ა ესე კოსმეტეორივით კოსმოსში როა გაშვებული, რას მეეხლები არიცი? ჭirdება საყდენები, ჭirdება, თქოე, ხსნეთ სახურავი, ფუნდამენტი და ეს რა არის? დამიცებულები ვართ, დედამიწაზე ვართ, თქოე, მაგრამ თან ძალიან უსუსური ადამიანი და თან ძალიან ძლებამოსილია სამყაროში, ბევრი რამე შეუძლია. ეს ორი რამის на ერთია და მაინც თქვენ ხედავთ, რომ упали мефобс და ვხედავთ იმას რომ მის гараჟე თმის ბეწვი არ ჩამოუვარდება ადამიანს და ეს ადამიანის მოთხოვნილება ჩანაცვლებულია რაღაც სხვა რაღაცებით და სხვა რაღაცებით იქ სადაც არ არის ღმერთი და არ არის მისადმი ჯანსაღი დამოკიდებულება მისდამი სიყვარული ნდობა და მისი განგებულების ქუშყოფნა наинаиред рама შეიძლება унаходть ჩვენ а вwidehatжори из религиозური ისიც არსებობს, თქოთ იგივე დიაგნოზებიც არის ესეთი, იგივე фанаტიზმი, იგივე ის, რომ ეს ადამიანი ზუნდება, რაღაცის წარმოსახვა, როгория садзис, ეს ძალიან საშიშია ფსიქიკისთვის, რა თქმა უნდა, ეს მსგავსი რაღაცები, თუმცა აი ეკლესიური ცხოვრება არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი იმის თქმა მინდა რომ ჩვენ რადგანაც მიდრეკილები ვართ, ამიტომ ჩანაცლებები უნდა მოხდეს და განზავება უნდა მოხდეს. ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ის მოედანი, რა მოედანებსაც პოზიციონირებთ ჩვენ. პირობითად 4 მაინც რო ავიღოთ, აი რომფსვე ეძახიან ამას ფსიქოლოგები, თუმცა სხვადასხვანაირად არის, ეს რომბი შემოტანილი. ანუ 4 წვერი რო ავიღოთ, ეს არის 4 მოედანი, რაზეც სადაც ჩვენ პოზიციონირებთ, მაგალითად ოჯახი, მეორე არის საქმე და სამსახური. მე三ე ურთერთობები, ურთერთობების გარშ ჩვენ არ შეგვიძლია და მე გ თვითგანვითარება თუ მე ამას დროს უთმო და დავხედა ვამ რობს და ვხედავ რომ მარტო კუჩაში ვარ ან მარტო ურტიერთობებში ვარ ან მარტო საქმეში ვარ მე სიგი მჭირდება რაღაცა დავაკომპენსირო და დავაბალანსო ეს ჩემი ცხოვრება იმიტომ რომ ისე სხვანაირად ადამიანის ცხოვრებას ყველაფერი რომ მოაშორო რა რჩება, აბა დაუფიქრდეთ. რა რჩება ადამიანს ამ ყელოფრის гараჟე, ოჯახის ურთიერთობების საქმის სიციარიელი. ამ სიციარიელს ვერაფრით ვერავსებს. დიახ. უგმესი მადლობა. ეგ ითavarია ბალანსი და წონასწორობა და რა თქმა უნდა ის რომ ავტომატთან კავშირი არ დაუკარგოთ და ღმერთთან კავშირი არ დაუკარგოთ. უგმესი მადლობა. მადლობა. ფსიქოლოგი მარინა კაჭარავა იყო ჩვენი კაცემვის